ჩამოვარდა დაეცა აქ მეფხებზე პირდაპირ. თავზე როდას შემდა ხომ მოკვდებოდა. ამ ეს იმ შენ მომედრო მოხდეს არ ეგეთ რაღაცები. ეს როდის ჩამოვარდება არ ვიცი ახლა აიქენ წეს. როდის დაეცემ ეს ხო თავში დაეცემ ახლა. მელიქიშვილის ქუჩა ნომერი 2, 8 სართულიანი корпуსი, სახურავის დაზიანების გამო ავარიულ მდგომარეობაშია. მერვე და მეშვიდე სართულები ყოველი წვიმის დროს სვამდება. ნესტში ცხოვრება განსაკუთრებით ინსულტით დაავადებულ მამაკაცს უძნელდება. Ხელი ზამთარი შაშან წყალში ვცურავდით, კილოით ვიღებდით, წავიღებდით, გადავაქცევდით და მთელი ზამთარი ასე გავატარეთ და თუ შეიძლება რამე ყურადღება მოგვაქციეთ, რომ მელიქიშვილის ქუჩის ნომერ 2-ში მდებარე სახლის სახურავი 5 წელია რაც დაზიანებულია და მოსახლეობა ამ ხნის მანძილზე მის შეკეთებას უშედეგოდ ითხოვს. საშენ მდგომარეობაშია სახლის სახურავი, 8 სართულიანი ბინარი, მერვე სართული თითქმის ინგრევა. ჩამოდის წყალი, თაბაშირი ძურება და ვარდება და ესე იგი არის გაუსაზრდელი მდგომარეობა. შეიძლება ჩამოინგრეს საერთოდ ჭერი და რაღაცა უბედურება მოხდეს. მიმართეთ ეხა მე აქ მუნიციპალიტეტში ვიყავით გადასულები და მაგერ მაგითხოს ჩვენო რა ვიციო, თქვენი სახლია საკუთარია უკვე ეს ბინებიო და თქვენ თვითონ გადახურეთო. ეს რა არის? ესეთი რაღაცა არ არის პირად გავიგონე. მე რო პროექტი უნდაო კიდე მოიყანეთო პროექტი 100 ლარი უნდა გადაიხადეთო. ჩვენი მშაშურება სადამო ახლა მე 3400 მინეთი არ ეყოფა კიდე იმას დახურო ახლა და აი ჩვენ დომორობა. მერი ისაბინაო სამსახურში განმარტავენ რომ გადასახურ მასალას ხარჯთაღრიცხვის წარდგენის შემთხვევაში მიიღებენ. მასში დეტალურად იქნება გაწერილი დაზიანებული სახურავის სახეობა, ფართი, ასევე დეპოზიტზე შეიტანენ საჭირო თანხის 50%-ს, რაც სამუშაოების შესრულების შემდეგ უკან დაუბრუნდებათ, თუმცა პროცედურებს საკმაოდ დრო დასჭირდება. გარკვეული დროსთან დაკავშირებული არის ეს პროცედურები, და ამიტომ მოსახლეობა მთადარიგ უნდა დაიჭიროს ცოტა ნაადრევად, შეიძლება ეხლავე დაიწყონ ამაზე ზრუნვა, იმიტომ რომ ამას ჭირდება გარკვეული დრო, ვიდრე ხარჯარიცხვას წარმოადგენენ, ვიდრე დეპოზიტზე თანხის შეგროვებას დაიწყებენ და ასე შემდეგ. და ამასობაში დროც მოვა იმისა, რომ ტემპერატურული რეჟიმი ჭირდება, ბრტყელი გადახურვასთან ეს ყველაფერი კავშირში და ბრტყელი გადახურვას აქვს თავისი წესი, ანუ რომ შევცვალოთ გადასახური მასალა, უნდა იყოს დამყარებული ტემპერატურული რეჟიმები გარემოში პლუს 25 გრადუსიანი ტემპერატურა საშუალო დონისა და ესეთი ტემპერატურა როცა არის, აზრი არ აქვს გადასახური მასალის გადაცემას. მთელი რიგი პროცედურების გავლამდე და ტემპერატურის მატებამდე, რაც ჰიდროსაიზოლაციო მასალის გადასახურადაა საჭირო, მელიქიშვილის ქუჩის ნომერი 2 საცხოვრებელი სახლი მკაცრ ზამთარს იგივე პირობებში გადაიტანს.